ფოთში კეფალის ფესტივალი გაიმართა. Ის COVID-19-ის გამო განსხვავებულ პირობებში ონლაინ რეჟიმში ჩატარდა. Მოსახლეობას კეფალის ფესტივალის Facebook გვერდიდან ჰქონდა საშუალება ენახა ქალაქში მიმდინარე სხვადასხვა ლოკაციაზე გამართული ღონისძიებები. Ფესტივალის ორგანიზატორმა ნანა ტაპიძემ ოქროს ტბაზე შეკრებილ საზოგადოებას კეფალის ფესტივალზე და მის მნიშვნელობაზე ესაუბრა. ჩატარდა არაერთი სპორტული აქტივობა. Ფესტივალის ფარგლებში ქალთა კლუბის ჩართულობით გაიმართა გარბენი, რომელიც საქველმოქმედო ხასიათს ატარებდა და სოციალურად დაუცველ 10 ოჯახს საკვები პროდუქტები გადაეცა. დღეს ჩვენს ქალაქში, ფაზის ქალაქში ტარდება პირველი ონლაინ ფესტივალი სრულიად საქართველოში პირველად და ძალიან დიდ წარმატებებს უსურვებ ორგანიზატორებს, განსაკუთრებით ქალბატონ ნანა ტაბიძეს, რომელიც გახლავთ ამ ფესტივალის სულისჩამდგმელი და სწორედ ამ ონლაინ ფესტივალის ფარგლებში ჩვენ შევეცადეთ კეთებინა ფონდი ქველმოქმედი 2015-ის მოხალისეებთან ერთად საქველმოქმედო აქტივობა და ჩვენ ერთობლივად მოვინახულეთ სოციალურად დაუცველი 10 ოჯახი და მათ გადავეცით საკვები პროდუქტები. კიდევ ერთხელ წარმატებები ორგანიზატორებს, მონაწილეებს და ვიცით, რომ მომავალში ეს აუცილებლად ძალიან მასშტაბურ სახეს მიიღებს. პროექტის ფარგლებში მოეწყო ვიდეო ექსკურსიები, რომელსაც და ადგილობრივი კერძები ასევე შედგა მინი ლექცია ივენთ ტურიზმზე. პანდემიიდან გამომდინარე ფესტივალი წელს ჩატარდა ონლაინ რეჟიმში, ანუ კეფალის ფესტივალი არის ტურისტებისთვის განკუთვნილი, ტურისტების მოსაზიდად ფესტივალი. ანუ ჩვენი მიზანი არის ფოთი ვაჩვენოთ ჩამოსულ ტურისტებს თავისი ისტორიული, კულტურული პოტენციალით, რაც გააჩნია არა მარტო ზღვა, არამედ თავისი ისტორია, თავისი არქიტექტურა, თავისი ლეგენდები, რომელიც ჩვენ უნდა გავაცოცოთ, ხო ხო? და ამიტომ წელს ჩავატარეთ ონლაინ რეჟიმში, მომავალი წელი და აწი იქნება ძალიან ბევრი პროგრამები, რომელიც იქნება განკუთვნილი აი ამ ფოთის ისტორიის, აი ასე რომ ვთქვათ, დაცაცხლებისათვის. თავისთავად მოიძიებთ ბევრ ტურისტებს და ძალიან ბევრი ჩამოსვლაც და ძალიან ბევრს უნდა და ჩამოსვლა, მაგრამ ვერ მოხერხდა. Да, но онлайн режимში არიან მუდმივად უყურებენ ჩვენ ფესტივალს. Я живу в Батуми, но от Нана узнала, что здесь в середине августа будет состояться такой фестиваль Кефали. Очень хотела на него попасть, и когда узнала, что он будет онлайн, я очень огорчилась, но зато я напросилась быть волонтёром. И вот я помогаю Нане его организовывать. Очень мне нравится, обстановка прекрасная, и я надеюсь, что в следующем году фестиваль будет настоящий, а не через мониторы. И поэтому приглашаю всех на следующий год. Калбатон на нас хамтгонелобит, на табиц хамтгонелобит, имартеба ყოველ წელს ფოთში უკვე იცი ტრადიციად ქცეული ფესტივალი, ეს გახლავთ კეფალის ფესტივალი, რომელიც გათვლილია ოჯახის დასვენების ადგილად, დასვენების სივრცედ და ვფიქრობ, რომ ამ ფესტივალს ძალიან დიდი შინაარსი აქვს და ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ასევე. რაც შეეხება დღევანდელ ფესტივალს, COVID-19-ის პირობებში, როგორც იცით, თითქმის ყველაფერი გადავიდა ონლაინ და მიღებული იქნა ასეთი გადაწყვეტილება, რომ კეფალის ფესტივალის ჩატარდეს ონლაინ. კონცეფცია და შინაარსი წლევანდელი ფესტივალის არის ის, რომ რა დაგხვდებოდათ აქ, რომ არ ყოფილიყო კოვიდი და რომ ყოფილიყავით ამ დასვენების რეჟიმში ფესტივალის დროს. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში დილის 11 საათიდან დავიწყეთ როგორც კეფალის ფესტივალის წარდგენა, ასე გვაქვს საუბრები ქალაქზე, ქალაქის დასასვენებელ ადგილებზე, ფაზისობაზე, ასევე გვექნება საუბარი აუცილებლად სხვადასხვა გასართობ სივრცეებზე, რომლებიც იქნება შეთავაზებული მომავალ წელს უკვე კეფალის ფესტივალზე მომსვლელი ყველა ტურისტისთვის. ასევე ყავს არაჩვეულებრივი სტუმარი, რომელიც სამზარეულოს მიმართულებით არის ჩვენი სტუმარი, ეს გახლავთ საქართველოს მასტერ შეფი ნუცა სორგულაძე. ის უკვე იყო, მან დააგემოვნა ჩვენი ექსკლუზივი და კეფალის ფესტივალმა ქალაქს კიდევ ერთი ექსკლუზივი შესთავაზა, ამჯერად კერძის სახით. ეს არის ჯუმას სუპი და სხვათა შორის ფრანგი შეფი, ფრანგი ახალგაზრდა შეფი იყო ჩვენი სტუმარი ნუცასთან ერთად და დააგემოვნეს მათ ეს სუპი, რომელიც ძალიან მოეწონათ, ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება. მოკლედ, კეფალის ფესტივალის შინაარსი არის ის, რომ ძალიან ბევრის
სხვადასხვა ტიპის საინტერესო სიახლე და საინტერესო აქტივობები შევთავაზოთ ადამიანებს, რომლებსაც უბრალოდ უნდა დასვენება და ოჯახის ყველა წევრისთვის, როგორც უფროსებისთვის, ასე უმცროსებისთვის იქნება დასვენების შესანიშნავი ადგილი. ჩვენს უკან არის არჩეულებრივი ოქროს ტბა, სადაც ასევე შეიძლება აქტიურად დასვენება და მუშაობს აქვე ვეიკ პარკი. Шаршан, მეც ვიყავი ერთ-ერთი მონაწილე ამ ვეიკ პარკის. ასევე ჩვენთან არის მხიარული სტარტები და სპორტული აქტივობები, რომელსაც უკვე დღის განმავლობაში კეფალ ფესტივალის ლაივში შევთავაზებთ ჩვენს მაყურებლებს. ასევე რომ ყოფილიყავით აქ, რომ არ ყოფილიყო COVID-19 და პანდემია, ვფიქრობ ძალიან მაგარი და საინტერესო დასვენება გამოგივიდოდათ კეფალის ფესტივალზე. თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ იმედი უნდა გაიცროთ, მომავალ წელს 2021-ში გელოდებით ყველას, მომავალ წელს აუცილებლად ჩატარდება ის უფრო ფართე მასშტაბით და უფრო ბევრი სიახლე და საინტერესო შემოთავაზებები. მე პირველად ვარ კეფალის ფესტივალზე და პირველად ვარ საერთოდ ონლაინ ფესტივალზე და ძალიან საინტერესო ფორმატია. სტუმრის სტატუსით ვარ, ახლოს ვიყავი და ძალიან მოხარული ვარ, ჯერ ფოთი გავიცანი ასე ახლოს. სასწაული ადგილია, ფიქრობ, რომ ტურისტულადაც უნდა აუცილებლად იყოს დატვირთული ეს მხარე, მეტყველო ყოველას გონია, რომ ფოთთან ასოცირება მოდის მაინც სპორტის და საქმიანი და ისეთი ურთიერთობების და ფიქრობ, რომ ტურისტული მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ლამაზესი მხარეა, მოვლილი, გაწკრიალებული პლაჟი, სასწაული და ფიქრობ, რომ სიამოვნები დარჩებოდი რამოდენიმე დღე დასასვენებლად აქ. ძვირფასო ფოთელებო, ძვირფასო ქართველებო, ძვირფასო საქართველოს მოქალაქეებო. დღეს ჩვენ ვატარებთ ქალაქ ფოთში ოქროს ტბაზე კეფალის ფესტივალს. ამ ფესტივალზე მე უკვე რამოდენიმე თვის განმავლობაში მივეცი რამოდენიმე ინტერვიუ მეცხრე ტალღას, მივეცი ინტერვიუ სხვა ტელევიზიებს. საქმე იმაშია, რომ რატომ არის საინტერესო წელს ეს ფესტივალი? იმიტომ რომ COVID-ის პანდემიის დროს თქვენ იცით, რომ ბევრი პრობლემა შეიქმნა და ფესტივალებიც გადაიდო. მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ და მოვიფიქრეთ ახალი ფორმატი. ონლაინ ფესტივალი. სიმართლე რომ გითხრათ, ეს ძალიან სასაცილო იყო. აი ამ 1-2 თვის განმავლობაში, როდესაც ჩვენ ვუხსნიდით, რომ ეს არის ონლაინ ფესტივალი და თან კეფალის ფესტივალი, ყველა იცით, ცოტა ასე იცინოდა და აბა კეფალიო, როგორ უნდა ჩამოთო ვიზუალურადო. მაგრამ ჩემო მეგობრებო, აი დღეს რაც აქ ხდება ოქროს ტბაზე, ეს არის ძალიან კარგი და თანამედროვე და ახალი, ასე ვთქვათ, ნიმუში იმისა, თუ როგორ უნდა მოვამზადოთ ჩვენ კარგი სერიოზული ფესტივალები. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ახალი ფორმატები, ახალი მიდგომები იყოს გამოყენებული ასეთ ქალაქის ღონისძიებებისთვის. ვიზუალურად ჩვენ ვზივართ ოთახში და აი ახლა თქვენ რასაც ხედავთ ჩემ კადრის უკან, ეს არის ჩართვა და თქვენ გაქვთ საშუალება და გქონდათ საშუალება, რომ ფეისბუქის გვერდზე, კეფალის ფესტივალის გვერდზე გენახათ, ასე ვთქვათ, აი ეს ფესტივალი. ეს იყო იდეა. აქედან გამომდინარე, ვინაიდან დღეს მთავრდება, ახლა მალე უკვე დამთავრდება ეს ფესტივალი, მაგრამ თქვენ შედით ფეისბუქ გვერდზე და ნახეთ ეს ლაივები და თქვენი აზრი გვაინტერესებს ძალიან. და მომავალ წელს უკვე ახლა მე გეპატიჟებით იმისთვის, რომ თქვენ ჩამოხვიდეთ ოფლაინიც და ონლაინიც იქნება და მე მგონი ეს იქნება პროგრესული და ახალი თემა ფოთის ტურიზმისთვის. კეფალის ფესტივალი ჩვენს ქალაქში უკვე მე-4 წელია იმართება.